Mogă să-l numim, amigo, bocem să-l iei, rezervi, da, am video și tarmogit gen, tert, ca să interesează video, hola sa tu, sa core la damiaze, ai show speedze. Winter, ti smoglet, ai show speedis mimar, ce mi-a bogit de buleba, zalian, ucna uri, hot habidan, magram, droid ganova și nene la zalian, și itro la rahan, carkis, ke, hatsudis, ke, da, harogor, da, harogor, caroce. Es hola perico, gamotro ulim, cum de bebis gara să se spici, a ketevi, da, magram, droda dro rahan, patara iho, pe uri rahat, asa kis gamo epatie boda, rahatse, ga isa he boda zalian, și a disever, gurta, da, mine bis midcom, amis mimart, a gindat canonier, tu alta zici, dimitro, pe uri rahat, și da, ambiru și asoma da ușoara. Rad ce am video, smoklet, drogor, sula parakeb, dar asta sula parakeb, umete si ragat sa am video si asta smoklet, parakeb, ari pacti, magalita da ișo, uspedi rodesat, racist ragat seb, sambops, rad umete Adam în situație, magas racist sa cer, scohte bila, magalita da ziele bismi martro, hate sau celebs, an mexicele bismi martan, da, hlobi, scohte bila sa mă branu, egeti ragat sebi, egeti variante și da, egeti situație și zalean, hșira da mă uhuia, tawi, aișo, uspedi, scaroce. Asram, tawit, scot, ce smoklet, razel la parakeb, sminda. Robotska, aișo, uspedi, ari zalean, controversial streameri, beuri, racist shit, utkos da, beuri, da, nuțna, uri ragat sa ca uke tebe, tawi streamebze, ramac, beur Adamian, zalean, șia, uar, aișo, uspedi, ta, asam, beur Adamian, zalean, și a zis că magit tawi, da? Es hola pe rezultat at gamotro uliho, ertherti concretul Valorant streami, dan sa idan ats ai zalian controversial momenti konda ega ishou spits, ertherti qualze controversial momenti tawis kariera shi. Rodesats gogo motamashebs Valorantis tipi hola pe sa ginebda da iset sitqobs uzodebda mokledro, nebismieri adamianis zromeli sagagonebazia, normaluri arari, caroce, gogoebis mimart, egeti ragatsis tkma, tan gasakutrebit, choulebvi gogoebi iqnen, prosta tamashs ver tamashobdnen da stereotipulad mzhieloba daiqo, caroce, da bulum diajua ratki sheizleboda ra, rats realura zan sanakhaobrivi iqo, imitaro umetes adam umetesad, socialuk sasis zirdatat patarebi mozraoben da kargat khedavdnen mokledes, gogoebs abuchadro igdebda da ro dasinoda da sheuratsqobas aqenebda, patarebistvis zalian sanakhaobrivi iqo da magito maqurebli saudneba zalian didi iqo, ramats avtomatorat quratqeba miiktsia, kho khdebi da agzelebda da agzelebda, amas ikamde Sanam, tu ar trebui ertet magogom, dar gauida, tu te iliar da iscotu ragat zegeti, da? Asta rog, magaz ragat zanti, diga mohma ureba mohma caroce, ca iert, ca ihanic, ramdeni me perti cuira tu ori cuira, zan beuri adameni, magaz la paracop da caroce, mașina ruci spidi YouTube să simă odată tu este, magram zanti, diga mohma ureba mohma magaz caroce, da? Ai care ertet, ragat zanat, magalitat mohmi cuane, rogo ragat zebia, ca ișo uspiz gakete bulitan, sulia domizezot, marto ajua da imitro, tamașe arițo da, vezi tamașul da izgogo, cargat, hohtebi. Ertet, didi mizezi caroce, atomas, da uiți ca un video, șatele, rogo scuiam, ce mi mizan iar arițo, taga na hota ișo uspidi ram dinat sudia, ram dinat magaritibia, ce mi mizan iar caroce, ragat zanat, sa kitrebze, si mertle uilo parako, ram din mișe, kit hota sudat, cuenta ca picrot switch. Asta rog, me paratara background istoria, zgihobit, mokle da ișo uspitan, da ca ușebit, rogo istoria conda. Mere! Aisha uspit, ho caroce, tawidan, tu ești zero streamau, dar rogor tu ești tawidan, tu ești da, ești ho, tu, ca ce agar maxus, am agar rogor ți hora, tu ești zero streamau, dar mac perioci, tu ești copyright canone, bi caroce, da, copyright uplebe bi dara cacebi, ho, nu, zan, schuana iriare, YouTube stan, YouTube stan și dare bi, tramoclet, YouTube swap și schuana uplebe bi, tu ești swap și schuana, tu ești beoratem cacriaris, magalitat, e magalitat, e nu urdi rot cuara, nu, ngzero ari situa, e grot cuat, tu ești samu damo bani gedeba, ta niseti bani gedeba, ruai situaze, armoginet mă vico magalitat ninja da dame dost uște bani mere ro tim de tet metan gawishi do caroche streamze da ik ce mi gaigun im streamersats bani da edeba khudebe yanu twitch iseti banis kanonebi aks ro twitch ze tu bani dagedo qela dzirpes vianat ktrian caroche mak socialur kselshi ister wai sheni sakhelis khzenebats ki ar iqos mak socialur kselshi konkretulo twitch ze ra tore sva socialur kselshi gavlena ara akt tore brazia bazari mandats ragatsas gagiketebdnen twitchi magis qolaze kargi magaliti rat shemilia moviqvanu ari rodesats twitch ze doctor disrespects bani da edo sva twitch streamerebtan თამაშობდა დოქტორ დისრესპექტი ვაფშე ვერაფერს. ვერაფერს ვაფშე, იმიტომ რომ სხვა სტრიმერებსაც შეიძლება ბანი დადებოდა თან რაღაც ეგეთი ხო ხდება ეს რომ მაგას არ რისკავდნენ რა. ეგეც მაგათად იმიტომ მოვიყვანო რომ დაგანახოთ რამდენად მკაცრი რაღაცები აქ Twitch-ს. ასევე Twitch-ს აქ აი კონკრეტულად ადამიანს თუ ამოირჩევდა მაგ ადამიანს დაათარგეთებ ან hate speech-ს კარჩე სუ რაღაცებს ილაპარაკებ კონკრეტულ ადამიანზე დაათარგეთებ. აი hate speech-ი ინგლისურ ქართულად რა არის როგორ თქვა არ ვიცი რა. ხო და აი hate speech-ს თუ გაუსწრებ კონკრეტულ ადამიანს მიმართ ასევე ბანი გედება მაგაზე. კონკრეტულად რაიმე სახის gender-ს თუ მიაყენებს შეურაცხყოფას მაგალითად ან თუნდაც რასიზმის რაიმე მომენტი თუ გექნება ან ქალებს თუ გაუტრაკებ ან გოგოებს ძალიან თუ დააჯვაო ან თუ გოგო ხარ და ბიჭებს ან აი რაღაც ეგეთი ხო ხდებით კარჯერ სასწრაფო რა ანუ ძალიან აი კაცრი არის კაროჩე Twitch-ი. Ეგ მაგალითები როგორც თქვი, იმიტომ მომყავსო ვინც არის Twitch-ი რა არის streaming პლატფორმა, ძალიან მკაცრი streaming პლატფორმა არის და კანონები მათ ძალიან სხვანაირია და YouTube-თან დაკავშირებით. ხო და Twitch-ზე კაროჩე stream speed რაღაც negative controversial streamer-ი იყო, მაგის გამო დაედო ბანი კაროჩე რა.
Da Twitch-ის კანონები როგორი არის, იცი? აი, ეგ სამუდამობანით უწყვეტეს ვიღაცას, всё, რა კაროჩი, დამთავრდა. მაგას იმენა უხაზავენ Twitch-ში. ძირფესვიანად ხრიან მაგ სტრიმერს. მე რა Twitch-ში გადავიდა YouTube-ზე. YouTube-ზე ძალიან დიდი კარიერა, კაროჩე, დაიჭირა რა Twitch-ში, რავი, ძალიან დიდი ხარი თუ ვარშები, 15 თუ 14 მილიონ საბზი არის დღესდღეობით, ყველაზე top სტრიმერი არის, კაროჩე, და ყურადღების ცენტრში არის, კაროჩე, ყველასი, იმიტომ რომ იმდენად პოპულარული არის ეგ ტიპი, რომ აი, რავი, რა, კაროჩე, რა, რაც უმეტესად გამოწვეული არის იმ სიგიჟეებისგან, რასაც აკეთებს, კაროჩე, სტრიმებზე. როგორც ვთქვი, ძალიან ბევრი რაღაცა შემოიფარგლება უმეტეს შემთხვევაში ადამიანების შეურაცხყოფით, დამცირებით ან რაღაცა ეგეთი, რის ხარჯზეც, ანუ ეს ერთადად ის პატარა ადამიანები, ან ადამიანები ხო ხდები, რავი, რომელსაც სეირის ყურება უნდათ, კაროჩე, ერთი სული აქვს, რომ სპიდმა სტრიმი ჩართოს, იმიტომ რომ რაღაცა სიროვა ან სისულელე გააკეთოს იმან და მერე იმასთან სტრიმზე შევიდნენ, ხო ხდები, მაგათად როგორ დასინის გოგოებს, ან როგორ დასინის ფიზიკურად ფიზიკურ ადამიანებს, რომელსაც ფიზიკური ნაკლები აქვს და ეგეთი რაღაცეები რა, რაც მაგათვის სანახაობრივი და სასაცილოა რა. ანუ არავის არ გამჟი, ვისაც რასაც უნდა იმას უყუროს, ხო ხდები? მე პროსტა რაც როგორ არის, იმას ლაპარაკობ მაგასაკეთთან დაკავშირებით. ხოლო ამის გამო, კაროჩე, ესეთი controversial content-ის გამო სპიდმა ძალიან მაგრად მოიხვეჭა, კაროჩე. სახელი ძალიან ცნობილი გახდა, შეხვდა ძალიან მაგარ სელებრიტებს, როგორიც არის კრისტიანო რონალდო, კიმ კარდაშიანი, თუ ავსტები მესისთანაც ჰქონდა რაღაც კავშირი ნეიმართან. პორტუგალიის პრეზიდენტსაც შეხვედრია და ჟეთურმე ეგ არ ვიცოდი. ხო და ძალიან ცნობილ, კაროჩე, ძალიან აი ყურადღების ცენტრში არის რა, სულ და ხალხი ყოველთვის მაგაზე ლაპარაკობს. სულ, კაროჩე. ხო და ამის გამო, კაროჩე, რა, ანუ ძალიან არ ვიცი როგორ ახსნა, მაგრამ აი ყველანაირად, კაროჩე, აი ტიპი როგორ არის, იცი? აი გეგონება ყველასათვის საყვარელი ტიპი გახდა რა, მიუხედავად იმისა, რომ უმეტესი რეალურად ადამიანის სეირისს გამოუყურებს ეჭირო მოხდეს რა მანდ, მაგრამ ბევრი ადამიან შემოუღალიბდა რაღაცა კარგი დამოკიდებულება არ ვიცი, დამოკიდებულება სპიდის მიმართ ბევრი ადამიანს ცუდი, კაროჩე. ერთ მომენტში, როდესაც მე პირადად მეგონა, რომ სპიდი ყველანაირად წესებს იცავდა, ჩემ პირადად, ჩემ მომენტში რა, ყველაზე მეტად როდესაც გაუფუჭდა სპიდ სახელი, ეგ იყო, თუ იცით, კრიპტო სკამი რო იყო, კაროჩე, აი შოუ სპიდი, როდესაც კრიპტოს არეკლამებდა და არეკლამებდა სკამს, რაც რეალურად, კაროჩე, წესით. ადრე ეხა დავიწყებ YouTube-ის კანონებზე და დავიწყებ სპიდის კმედებებზე, კაროჩე. ადრე YouTube-ს ჰქონდა ესეთი რა თქვა, ბანი სისტემა, რო YouTube-ზე თუ ბანი გედებოდა, ჩათვალე, შენთვის იყო იმენა blacklist-ი რა, ეგ აი ნებისმიერ სოციალურ ქსელში იყავი ეგრევე blacklist-ედი. თუ YouTube-ზე ჰაკერობის გამო გედებოდა ბანი თაღლითობაზე, რაც არ უნდა მომხდარიყო განსაკუთრებით გეიმერებისთვის, ეგ იყო იმენა, ასე თქვა, რეზუმესავით რა, მოკლედ აი იმენად მაღალი დონე იყო, როდესაც რომელიმე სახის gamers ან content creators ან რაც არ უნდა ყოფილიყავი მაგ დროს, რაღაცა სახის პუბლიკა ყავდა, კაროჩე, stream-ზე, კიდე YouTube-ზე რა. ხო და მაგიტო YouTube ძალიან დიდი ყურადღება ექცეოდა. ხოლო როდესაც YouTube-ზე ბანი გეტებოდა, უმეტეს სოციალურ ქსელში მენა blacklist-ედი იჭიტებოდი რა. და აი ძალიან გერხეოდა, კაროჩე, აი ყველა ისე გიყურებდა, როგორც უკვე მეორე ან მესამე ხარისხოვან ადამიანად, content creator-ად, streamer-ად ან YouTuber-ად, იმიტომ რომ როგორც კი YouTube იყო აი შენი სახე, კაროჩე. და YouTube-ზე თუ ცუდი როჟა იყავი ან ცუდი ტიპი ან რაღაც ეგეთი, ჩათვალე, ყველგან blacklist-ედი იჭიტებოდი. ხოლო რაღან, ანუ YouTube-ის კანონები, ვინც არის ის, კაროჩე, ძალიან მკაცრი იყო ადრე და ნენელა უფრო გარბილდა და უფრო დასუსტდა. მე პირადად YouTube-ს, რომელიც ადამიანი, რომელიც 2009, 2010, 11, 12 ძირითადად მაგ წლებიდან მოყვები და მაგ დროიდან მიყვარს, ხო? ძალიან ბევრი content creator-ი, რომელიც მყარებია, განსაკუთრებით ძველი Call of Duty streamer-ები რა, ძირითადად აი commentary ვიდეოებს ვაკეთებდნენ, მარტო იმის გამო, თუ რას ლაპარაკობდნენ ან როგორ ლაპარაკობდნენ დღევანდელ რეალობაზე, მაგის გამო ედებოდათ YouTube-ზე ბანი და მინახავს 900,000 და 2 მილიონზე და 500,000 საბებზე დადებიათ ბანი რა. როგორც ვთქვი, მარტო იმიტომ, თუ რას ლაპარაკობდნენ YouTube-ის წესებში არ ჯდებოდა, კაროჩე. ხოლო რამდენიმე twist-ing, კაროჩე, რამდენ სადღაც თითქმის ერთი წლის წინ, მოდი ვიტყოდი, მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ადრე მაგაზე ბანი იყო ხოლმე, ძალიან ბევრი YouTuber-ს ასევე მინახავს, რომ მაგაზე ბანი დადებია. მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ძალიან მაგ ცნობილმა, კაროჩე, YouTuber-მა, რომელსაც ვქვია, როგორც ვთქვი, ყველასათვის საყვარელი აი შოუ სპიდი, ესეთი რაღაცა გააკეთა, კაროჩე, რომ სკამს არეკლამებდა კრიპტოს, კაროჩე. ეხლა ოხსნა, კაროჩე, სკამი როგორი სტილის სკამი იყო რა, კაროჩე, იყიდი კრიპტოს რაღაცა მეტავერსი, შედიხარ, ყიდულობ NFT-ებს, რაღაც ეგეთი დააბანდებ და მერე მომავალში გავარდება, კაროჩე, და პარადოქს კრიპტო თუ დმუნ, კაროჩე რა. მაგ ნაგავს ერქვა პარადოქს კრიპტო, რასაც სპიდს არეკლამებდნენ. სპიდი არის ძალიან ცნობილი სახელი და ძალიან დიდი სახელი, კაროჩე, ამ პარადოქს კრიპტო მაგიტო შეუთანხმდა, კაროჩე, მაგას. რაღაც ივენთიც იყო, ვითომ რონალდო გაიჭიდა, ეგ კი ბაზარი არა, ყველა მიცოდა რომ ფეიკი იყო და სპიდმაც იცოდა, ვიცი რომ ფეიკი იყო. ორსა სანახაობა და და რაღაც ეგეთი რა, მაგრამ მე ამ ეტაპზე რა იყო ფეიკი და რა რაღდი, მაგაზე ლაპარაკს არ ვაპირებ. მე ვაპირებ კრიპტოს გარეკლამებაზე რა, კაროჩე. მაგ მომენტში სპიდი იყო 17 წლის, ვინც არის ეს ხარი 18 წლის. ხოლო ამერიკაში და უცხოეთში, კაროჩე, კონკრეტულად ამერიკაში ასაკს უყურებენ ესე. როდესაც ადამიანი პატარა არის ასაკით, მაგალითად
18 დაბლა, პეორაც ხვანაერად უყურებენ, აი გეგონება, ყველაფერი ეპატიებაც როჭი და უფლება აქვს რომ დედამიწას გადაუაროს. მაგრამ მომენტი 18 წელს ხდება თუ არა, ეგრევე ძალიან იცვლება, კაროჩე, მაგის მიმართ დამოკიდებულება, კანონები და რაღაცები. აი, ხელშეუხებელი ხარ თითქმის ამერიკაში, როცა 18 წელს დაბლა ხარ რა. Da, e gragața ce mi-a zis, ai și o uspidma, zalian cargat ca moi gene magram, ce le-am băut, se poate magaștea, uapșar ca moi gene biasrom, poate ca nu-i hlotori sa ketri mocle, draga, ca ta ai și o uspidma. Radga, ca ta ai și o uspidma, no gostui, ca roce, spidma mocle da uzahot, ca reclama scami cripto, riti schax mo uco de pe ca roce roe, idat, ca ahua se harca ce zi, tipiuri reclama rogori carida, rașit tu orsebi, ramte nime milioni ai gura, mocle, max cripto zgare reclame bași. Mesar tot video, ciao tere, magazer omul de sula, para copdi tu raga, ca ta spidma rașe, eșala, dar ame rume magram, zili tati, cum argumenti ca roce, hax, marat moi guana, iho, ori raga, ca piru, li patara iho, rat, magizgam, huela mapatia. Umetesobam nu mega babatie tu ara magasana nemishno barak umetesobam abatie da mag momentchi karcho qolaperi damtavrda ra da meore karoche riti samartlebda khalkhi aris iso speedma ar itsoda ro nagavs areklamebdao karoche ra ratats ori variantit chemilia mepira da chevkhedo ra pirveli karoche ra anu artsodna artsodo ar aris egerti da meore tu aritsi ragatsa ra aris anu mashin rato areklameb kho khtebi ai shekhede magari ragatsa kitkhra tsarmedgine me ro ekha nagavi gavareklamo ra da ragatsa ai nagavi shegatenot karoche kitkhrat magaria es es kami iqos karoche da magari tqvili iqos da metkon mogatqo da amashi magari maqutia vixo da mere ro tkva metki ar vitsodi metki anu chatvalet ra gamodiso qolaperi mepatieba anu zar mativ shekitkhva ari kho egria ara ratkma unda ra kho da Magis gamo karoche ra anu artsodna artsodo ar ari karoche rogorc tkvi magram tundats bazari ara modi daushvat artsodna artsodoa da aritsoda kho bazari ara modi daushvat egre vtkvat ra es dedanatirebi sanam ragatsas gaareklameb chota background informatsia kho unda moizio da ra aris ras areklameb milionobita miliardobita adamians ras eubnebi ras areklameb kho khdebi ai martivi magaliti vtkva ra tsarmoedgine unda magalitat patara ragatsa kompaniia chemtan reklama ra bazari ara arvitsi gavareklame da ragatsa nagavi shemogaderet Magaši ima tipa puli mai sa igo, on tundat puli mai igo magaši, da mere khalkh ma situatsiaze me damitsva simitro, aritsoda ragatsa da khuaze khar epatieba ra, magram rogorc tkvi anu tu aritsi ragatsa, mashin rato areklameb, jer kho unda gatesto, kho unda itsode, jer sakutartavtan iqo martali, ras areklameb da mere shermaqurebeltan mere miitano, ramats kide ertkhl miutiteps imas ro rogori variantitats ar unda miudge mak sakitxs, faktivurad martals wer poulobs pitsas rom bevri adamianis tvalshi mag momentchi mag bijma magra chaijva da magrad gapuchda ra, rashis rogorc tkvi anu aranairis tsori shekhedureba agarcheba magis mimart, garda ertisa karoche ro, pulma chota ise miiksia magis quradgeba, 17 tslis iqo da ასაკის გამო შეიძლება ეპატიოს კაროჩე რა რაც როგორც თქვი თქვენ გადაწყვეტეთ ეპატიება თუ არ ეპატიება მაგრამ დღეს დღეობით კაროჩე აი შოუ სპიდი ძალიან უცნაურ სიტუაციაში აღმოჩნდა კაროჩე ძალიან უცნაური იმიტომ რომ უკვე 18 წლის არის და ბევრად მეტი პასუხისგებლობები აქვს ბევრად მეტი მოვალეობები და ეს თინეიჯერი კაროჩე უკვე აღარ არის რა სრულწლოვანი ადამიანია რამდენიმე კვირის წინ თუ სადღაც ერთი თვის წინ მოდი ვიტყოდი ჯერ კიდე როცა საქართველოში ვიყავი ჩემმა მეგობრებმა გამომიგზავნეს ესეთი ვიდეო სადაც ანუ მე საერთოდ აი შოუს ფილმა მაგაზე სკრიპტოზე როდაც ხამა ხალხი მე მეგონა რომ მათ სამუდამოდანი დაედებოდა სპიცა წესით და კანონებით უნდა დადებოდა მაგრამ რახან YouTube-ისთვის მილიონობით ფული შემოაქვს ბანი არ დაედო თურმე YouTube-ზე კანონი ყოველთვის ერთი და იგივე არ ყოფილა მაგით კიდე ერთხელ დამტკიცდა რაშიც ძალიან მაგრა ჩაიჯვა YouTube-მაც როჩი იმიტომ რომ რამე თავმოყარეობა და წესები ყოველთვის წესები რო იყოს მე არ ვამბობ რომ მე მინდა რომ დადებოდა რომ რამე აი შოუ სპიც მაგას სიტყვებს ნუ რამე პიში ნუ ჩამატენის წვეჩი ეგ ინგლისური გამოთქმა არის რა როგორც თქვი მე არ ვამბობ რომ მინდა აი შოუ სპიც ბანი დადებოდა მაგრამ წესებით და კანონებით ხო რაც ყოველთვის ერთი და იგივე უნდა იყოს ეგე დიდ პლატფორმაზე განსაკუთრებით როგორც YouTube-ია, წესით ბანი უნდა დადებოდა, მაგრამ ბანი არ დაედო, იმიტომ რომ როგორც თქვი, ანუ ძალიან ბევრი ფული შემოაქვს YouTube-ისთვის და ეგეთი YouTuber-ისთვის, streamer-ისთვის ბანის დადება ტიპებს ნახდა და რუხის, იმიტომ რომ ფაქტიურად დღესდღეობით YouTube-ის სახე არის აი შოუს ფიდი, იმიტომ რომ რახან Twitch-ზე ბანი ადევს. ადევს. YouTube-ზე სტრიმავს და მილიონობით ფული შემოაქვს YouTube-ისთვის, კაროჩე, ასე რომ YouTube-ის სახე არის ამ ეტაპზე ეგ ბიჭი. ხო და მაგითო ბანი არ დაედო რა, Twitch YouTube-მა კაროჩე რაღაც უცნაურად შეცვალა კანონები, ან წესები არ გაითვალისწინა ის რაც წესით ყოველას უნდა ეხებოდეს. ვინც არის ეს კაროჩე რა გააკეთა აი შოუს ფილმა, კლიპი რომელიც მინდა ჩავსო, მაგრამ არ მინდა რომ ეს ბანი ან რაღაც ეგეთი დამეტოს, მაგრამ თუ დასერჩავთ TikTok-ზე ან ნებისმიერ სოციალურ ქსელში თითქმის, ყველგან იპოვით კაროჩე მაგას. რაც გააკეთა კაროჩე რაც YouTube-ის წესებს კატეგორიულად ეწინააღმდეგება და აი კატასტროფულად ეწინააღმდეგება მაგას ეგ არის ტიპმა იმენა თავისი პენისი ასე ვთქვათ
იმენა ლაივში სტრიმზე ამოაგდო, კაროჩე, ესე რაღაცა ცეკვოდა და თკა იმენა და მთლიანი პენისი გამოჩნდა, კაროჩე, რაც აი სასაცილო იყო, კი, ბაზარი არა, ღადაობა, სვეჩი, მაგრამ ანუ წესით, როგორც ვამბობ, მე არ ვამბობ, რომ ეგრეა, ან ეგრე მინდა, უბრალოდ, მაგრამ წესით მაგაზე ბანი უნდა დადებოდა, თან სამუდამო და ბლეკლისტში ჩასულიყო ეგრევე სპიდი. მაგრამ როგორც კი არანაირი ბანი არ დაედო, არანაირი გაფრთხილება, ფაქტიურად აი ტიპი როგორ არის, იცი? YouTube-ის კანონები სუფეხებზე კიდია რა. ახტება და ახტება, ტიპი წესებს აბიჯებს და აბიჯებს და ახალ-ახალი კანონები კეთება მაგ ადამიანისთვის. რაც როგორც თქვი, ანუ ძალიან უცნაური არის, იმიტომ რომ YouTube-ი კარგად გამოჩნდა, კაროჩე, როგორი კომპანიაც არის და როგორი საიტიც, კაროჩე, და როგორი სისტემა აქვს, რა. ესე იგი, რაც გამოდის, კაროჩე, ის არის, რომ თუ YouTuber-ი, დიდი YouTuber-ი ხარ, ყველაფერი გაგივა, მაგრამ თუ პატარა YouTuber-ი ხარ, დიდი არაფერი. მაგის ყველაზე კარგი მაგალითი კიდე რაც შემიძლია მოვიყვანო უცბად არის Logan Paul-ი, კაროჩე, ანუ Logan Paul-ი, ვინც არის ეს ეგარი ძალიან ცნობილი ვლოგერი, content creator YouTube-ზე და ტიპმა რაც გააკეთა, კაროჩე, ერთხელ არის Suicide Forest-ი არის, კაროჩე, იაპონიაში, სადაც ტიპი წავიდა იმის და იმის იმედით, რომ ვიღაცას გარდაცვლილს იპოვიდა და თუ არ ხდები ჩამოხჭობილი ტიპი ნახეს, წარმოიდგინე და ამ ჩამოხჭობილ ტიპთან მივიდნენ, კაროჩე, და ესე რაღაცებს ურტყავდნენ და ხებოდნენ იმის იმედით, რომ ფხვაზე ხარ რა, კონტენტი და მასალა მოეპოვებინათ და მასალა დაედოთ, რაც სრული სიგიჟე არის, როჩი, რა, ეგ იმ დონეზე მივიდა ხალხი უკვე ხმებს ცავა, რომ ნახვების გამო, ხო, ანუ ფაქტიურად ყველ თავმოყარეობასაც და ყველაფერსაც იკარგავენ, რა, შეიძლება კაცის კი მოკლან ხმებს ცავა ლაივში, რომ ნამაყურებლები მოიზიდონ, კაროჩე, იმდენი სიგიჟე და იმდენი სრულა ეკეთება, რაზეც კიდე ერთი ცალკე ვიდეოს გაკეთებას ვაპირებ უახლოეს მომავალში თან. ხო და როგორც ვთქვი, კაროჩე, ძალიან გამიკვირდა ეგ, იმიტომ რომ წესი და რეგით აი შოუ სპიდს ბანი უნდა დადებოდა. როგორც ვთქვა, კიდე ერთხელ გამომერე მაგას, მე არ მინდა რომ ბანი დადებოდა, მაგრამ წესით ბანი უნდა დადებოდა YouTube-ზე. მაგრამ არაფერი არ დაედო და YouTube-ის წესებს კიდე ერთხელ გადაახტა. გადის, კაროჩე, რამდენიმე კვირა ამ ყველაფრის მერე, მე ძალიან გამიკვირდა YouTube-ისგან, მაგრამ როგორც ვთქვი, კაროჩე, როცა ფული გაქვს, კანონები შეთვის იგივენაირი არ არის და როდესაც ფულიანი ტიპი ხარ, კაროჩე, შენთვის სხვანაირად მუშაობს კანონები, რაც წესით ეგრე არ უნდა იყოს. კაი, ეს ყველაფერი დაიკიდა, კაროჩე, ხალხმა, მე ძალიან გამიკვირდა, ცოტა დავიგრძე კიდევაც, რომ თურმე YouTube-ზე ყველასთვის YouTube-ზე ანუ fair გარემო არ ყოფილა რა, იმიტომ რომ თურმე ჩემთვის მაგათად კანონები სხვანაირია, ვიღაცისთვის სხვანაირი მარტო, იმიტომ რომ იმას უფრო მეტი საფიხავსაც, წესით არასწორი არის. ხოლო როგორც ვთქვი, კაროჩე, ეს ყველაფერი დავივიწყე, ეს ყველაფერი გავიდა, ეს ყველაფერი გადაილახა, გავიდა იმის მერე ერთი თვე, რაც აი შოუს ფილმა ამოაგდო სტრიმზე. ჩვენი და ერთი ძალიან საინტერესო რაღაცა გამოჩნდა, კაროჩე, რა, აი ძალიან საინტერესო რაღაცა. გასულს რო გითხარით Twitch-ზე Spitz Bunny ადევს მეთქი? რამდენიმე დღის წინ, ხალხო, დაახლოებით 48 საათის წინ, დაახლოებით სადღაც ერთი კვირის წინ, აი შოუს ფიდის ჩენელს Twitch-ზე ძალიან უცნაურად ბუმ და უცბად ბანი მოეხსნა. რას ნიშნავს ეს სპიდის ამბანი? რა შეიძლება მოყვეს, კაროჩე, ამას? და რატო მოხდა ეს ყველაფერი? ნუ რატო მოხდა? ეგ რა თქმა უნდა ძალიან მარტივი მისახდომი არის, კაროჩე, ფული იმენა, ინგლისური გამოთქმა არსებობს, კაროჩე, ერთი money talks, ანუ ფული ლაპარაკობს და ძალიან გამიკვირდა, კაროჩე, რა. აქამდე თუ Twitch-ში მეგონა ეგეთი საიტი და ეგეთი კომპანია, რომელიც თავის content creator-ებს და თავის streamer-ებს და ხვაზე ხარ, თავის კომანდას იცავს, ყველასათვის წესები fair-ი არის და კანონიერი და ზომიერი, თურმე Twitch-ზეც ეგრე არ ყოფილა და თურმე YouTube-ზეც ეგრე არ ყოფილა, რა. და ძალიან გამიკვირდა, კაროჩე, და ჩემთვის ხო, ანუ მაგ მომენტში, ეხა YouTube-მა ხო მაგრა ჩაიჯვა და Twitch-მაც მაგრა ჩაიჯვა, იმიტომ რომ კარგად გამოაჩინა, კაროჩე, ეს კომპანიები და ეს დიდი ინდუსტრიები, როგორი money hungry კომპანიები არიან, კაროჩე, და როგორი ფულის ღორები რა. და როდესაც საქმე ფულს ეხება, იმენა ადამიანები რა ღორები და მაიმუნები არიან, კაროჩე, ჩემთვის, იმიტომ რომ ეგეთი რაღაცა რა, ანუ როდესაც ადამიანი შენ წესებს, შენ თავმოყარეობას და შენ ასე თქვა ყველანაირ ყველაფერს ახტები, მარტო იმიტომ რომ უფრო მეტი ფული გინდა და უფრო სერიოზული კონტრაქტები გააფორმო სხვებთან, იმიტომ რომ ისევ და ისევ ფული, ყველაფერი ფულამდე მიდის, ხო? აი ზუსტად მაშინ იკარგება ჩემი აზრით თავმოყარეობა მაგ ადამიანებს, ვინც მაგას აკეთებენ, თუნდაც ავიღოთ Twitch-ზე რაც ხდება, კაროჩე, ან რაღაც ეგეთი ხო ხდება, ან კომპანიების ან ინდუსტრიების მიმართ, აი მაშინ იკარგება ჩემი რესპექტი პირადადაც, რა. და ზუსტად აი დღეს დღეობით შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი რესპექტი ყველა საიტის მიმართ ამ ეტაპზე, აი ერთი ორ საიტს თუ არ ჩავთვლით, დაკარგული არის, იმიტომ რომ აი იყო იმენა ყველაზე unfair რაღაცა, რაც ამ სოციალურ ქსელებში მოხდა უახლოესი 10 წლეულების განმავლობაში ჩემთვის პირადად. იმიტომ რომ როგორც კი ანუ კანონები და წესები ყოველთვის უნდა იყოს ერთი და იგივე, თუ არა fair არ არის რა. ხოლო როგორც კი ანუ მე არ მინდოდა Twitch-ზე ან YouTube-ზე Spitz Bunny დადებოდა, მე ვამბობ რომ წესით რაც უნდა ყოფილიყო, ისევ თავისი შეცდომების გამო, ხდები? ხო და ბანი რო არ დაედო, ძალიან გამიკვირდა რა და მაშინ მივხვდი რომ თურმე ანუ კაროჩე ეს კომპანიები არიან იმენა ჩვეულებრივი money hungry ღორი კომპანიები რა. ასე რომ რაც ვამბობ ხოლმე, კაროჩე, ხალხო, მე არ გეტყვით რომ ეგ ეგრია, მაგრამ
ჩემი შეხვედრა იმახსოვრეთ რა დიდ კომპანიებს არასდროს არენდოთ. არაფერი არა კომპანიას დიდ კომპანიებს არაფერი არ ამოძრავებს გარდა იმისა რომ თავისი მომხმარებელი, თავისი მაყურებელი და ის ხალხი ვინც პირველ რიგში მაგ კომპანიამ რაღაცა აქცია, კიდე ეგ ხალხ მაგ ხალხ მაგ კომპანია რაღაცად, ისე და ისე ეგ ხალხი გამოწროლოს და ეგ ხალხი გამოაშროს და თითოეული ლარიც ან თითოეული დოლარიც კი ამოიღონ მაგ ადამიანისგან, სანამ მაგ ადამიანს სუნთქვა შეუულა და სანამ მაგ ადამიანი ცოცხლობს. ზუსტად აი ეგა მაგის კარგი მაგალითი ღმერთს ვსავარო, მარტო იმიტომ რომ YouTube-ს მოაშორო ნაი შოუ სპიდი Twitch-მა, თავისივე პრინციპებს და თავისივე წესებს და კანონებს გადაახტრენ, ან ბანი მოხსნეს და ეხა სავარაო ბანი მოხსნეს და სავარაო და რაღაცა სერიოზულ კონტრაქტსაც თავაზობენ სპიდს, მაგაში ეჭვით არ მეპარება იმენა, ან რაღაცა სერიოზული მოხდება უახლოესი დღების განმავლობაში, ასე რომ აი ზუსტად აი მაგაზე მინდოდა ხალხო მელაპარაკა და აი ამ უცნაურ აი შოუ სპიდის кейსთან ვიდეო ჩამეწერა კაროჩი, იმიტომ რომ ისეთი რაღაცები ხდება მაგ ბიჭსაც აიხება საქმე სოციალურ ქსელებში, ისეთი რაღაცები რომ ანუ დღემდე ვერ გამიგიათ რაჭი ეგეთ რაღაცას ფული როგორ აკეთებს კაროჩი, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, რაც აქამდე შეუძლებელი მეგონა YouTube-ზე და Twitch-ზე, მაგ ბიჭმა იმენა და ამტკიცა რომ შესაძლებელია. მაგრამ თუ გგონიათ რომ კიდე ერთხელ Twitch-ში ჩემგან ეს მიმართო ასე ვთქვათ, კრიტიკული არის აი შოუ სპიდის მიმართან დაკავშირებით, რო არ მოგატყუოთ Twitch-ში თავისუფლად გეტყვითოთ ცდებით, იმიტომ რომ რაღაც პონჩი პატარა რესპექტი, რაც არ მქონდა ვაფშე აი შოუ სპიდის მიმართ იმის მერე რაც გააკეთა, რაღაც პონჩი პატარა რესპექტი გამიშთა და პატარა პატივისცემა. და ეს პატივისცემა საიდან წამოვიდა, გეტყვით ახლა. კაჭი პატევისემა წამოვიდა იქიდან, რომ ეს საერთოდ დიდი კომპანიები მაგრად მეზიზღება რა, აი დიდი ინდუსტრიები, კაროჩე, იმიტომ რომ მაგაზე ნაბიჭვარი ხალხი არ არსებობს და მაგაზე საშინელი, იმიტომ რომ ყველა ფესტილობენ რომ ეს ხალხი გამოწველონ. Apple, PlayStation და ეგეთი კომპანიები, კაროჩე, დიდი გიგანტები, თუნდაც YouTube-ი აიღე. ხო და აი შოუ სპიდმა, კაროჩე, რა კიდე ერთხელ, ანუ მილიონობით ვარიანტები მინახავს ეგეთი, რომ დიდი კომპანიები იჯვავენ და ცუდ რაღაცებს აკეთებენ, მაგრამ აი შოუ სპიდმა კიდე ერთხელ დამიმტკიცა და კიდე ერთხელ გაუსვა მაგას ხაზი ჩემ ხედვაში და ჩემ პერსპექტივაში, რომ დიდ კომპანიას არასდროს არ უნდა ენდო და იცოდე რა, ყოველთვის რომ მაგაზე დიდი ნაბიჭვარები არ იმენა არ არსებობენ რა, და სანამ შეგიძლია კი არ უნდა გამოგწოლონ, რომ სანამ შეგიძლია უნდა გამოწოლო ეს დიდი კომპანიები და მე იმენა მოისროლო და გადააგდო რა, როგორც თქვი, იმიტომ რომ ეგენი არიან, იმაზე ყველა კომპანია არის იმაზე გადასული, გარდა არ არის, ანუ სხვა რაფერზე არ არიან გადასული, გარდა იმისა, უკვე ჩე ხალხი გამოწონ და რაც შეიძლება მეტი ფული ამოიღონ მაგ ხალხისგან, კაროჩი. და ტიპები თავიანთ პრინციპებს, თავიანთ წესებსაც, კანონებსაც ღალატობენ, მარტო იმიტომ რომ უფრო მეტი ფული გამოიღონ და უფრო მეტი შემოსავალი და ფული და ფული წვლონ, კაროჩი, ხალხისგან რა. დღესდღეობით Twitch-ზე რა ხდება, hot top stream-ები და კაროჩი და გოგოები ძირითადად ყველაზე არ მომბ, მაგრამ ბევრი რეებს აკეთებს, ASMR stream-ები და რაღაც საზეზღობები. თქვენს კარგად იცით, კაროჩი, ასე რომ მაგაზე ბევრის ლაპარაკი არ ამგონია ნახდა დიყო საჭირო. ხო, თუ ნეს გაინტერესებთ, ეგ კონტენტი რაცაც ეხა მე ვლაპარაკობ და ეგ მასალა დამიჯერ ძალიან მარტივი მოსაპოვნია, მოსაპოვნებელი თუ საპონელი არის YouTube-ზე და სოციალურ ქსელებში, კაროჩი, ასე რომ ჩემგან მაგის შვენება ნახდა და გჭირდებათ, თუ ნეს გაინტერესებთ, აუცილებლად მიაგნებთ მაგას, რასაც მე ვლაპარაკობ. და ყველაფერიაც მე ვთქვი, ეგროვე მიხვდებითო ფაქტია თუ მოძებნით მაგ ყველაფერს. ასე რომ აი ზუსტად აი ამ საინტერესო რაღაცაზე მინდა და მელაპარაკა მიგოებო და დამეფიქსირებინა ჩემი აზრი რა. ხო, დანარჩენი კი კომენტარებში თქვენთვის მომინდია Twitch-ში თქვენ დამიწერეთ რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით და რას ფიქრობთ ამ აი შოუ სპიდის უცნაურ кейსზე Twitch-ში, რაც დღესდღეობით მის ხორებაში და მის სოციალურ ქსელებში მიმდინარეობს. როგორც იცით, კაროჩე, ყველანაირ კომენტარს კითხულობ ხოლმე YouTube-ზე და ძალიან აქტიურად ვამოწმებ ხოლმე, რას წერთ, რამერუმე და რომერამე, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს თქვენთან ერთად ლაპარაკი და საინტერესო თემების განხილვა, ასე რომ თუ რაღაცას დაწერთ YouTube-ზე კომენტარებში, 95% იცოდეთ, რომ თქვენი დაწერილი, კაროჩე, ესე უკმად არ დარჩება რა და ეს ჰაერზე, კაროჩე, არ დარჩება. ვიღაცა ნახავს, ანუ მე ვნახავ, კაროჩე, და თუ რაღაცა საჭირო საინტერესო რამე იყო, პასუხსაც მიიღებთ აუცილებლად. რავი, ეგ იყო და ეგ მოკლედ დამიგოვა, როგორც ამბობ ხოლმე, დიდი მოვა ყურადღებისთვის. აბა თქვენ Twitch-ში თავს გაუფრთხილდით და გეოლდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.